Bertolt Brecht, der kaukasische Kaldekreis. Bertolt Brecht, Kaukaski Milavoy Krug. Bertolt Brecht, Robert Sturwas, Kaukasiuri Tsarzis Zre. Omi tam tavda, shvito bizgeshi nodet khalkho. Musakharosvis mezamuli peri gari jraji. Холод сицивис да симезди садзиндария Вдолвел сашинец бухрис гвамли халхис хмаву ри Როგორც მომთვი შემოდგომას მოხვა ზამთარი დამიდიოდა ზამთარი ნელა დამიდიოდა ზამთარი ჩქარა მაგრამ ზამთარი ხომ მაინც გა Сарбот გადამალებავში ჯარისკაცები მოდიან, რომელი ჯარისკაცები? ჯარისკაცები, რომლებიც ბავშვს დაეცემენ ეს მიდამოებით ხელს გარეთთან, მაგრამ ჩემი არ არის მისი მშობლები მაღალი წოდებისანი არიან. ჩემ სახლში მათ არაფერი არ მზადება რის შედეგის სალაპარაკო მაქვს. ახლა ურაფერს მითხო მოაშორის აფენები თორემ მიხდებიან. ამ სახლში მავარ უფროსი უკეთესი ის მისრა რომ დატო ეს ბავშვი რატომ ჩაიდინე ასე წოდვა. მოდიან დედაქვთისა ჯარისკაცები, არაფრის გულისათვის არ უნდა დაანება უნდა უთხრა ჩემი ათქო. კარგი, როგორც კი ბავშვი ისე ცოტე ხიზე წამოაგებენ. ტელეფონი რომელიც მოსაუბრ ჩემთან სახლში მაქვს. იცოდე როგორც კი ბავშვი ისე ხიზე წამოაგებენ. აქ შე სახლში ხარ რომ ჩემი ათქო. ცეცსაკვი კიდე ბენ, უსაკალო დავტოვე ბენ. სულეთ ამიტომ უნდა უთხრა ჩემი ათქო. მარტელია ბავშვი მიხეილი ქვია ბავშვი, ბავშვი, ბავშვი. საცერცებს ამ ქვეყანაზე უთქმელად უნდა ეკუთვნოდეს იმას ვინც სიკეთეს სიკეთეს სიკეთეს
თესავს ბერტოლდ ბრეხტი.